დგას თუ არა საქართველო ან ქართული ოცნების მაღალი თანამდებობის პირები ამერიკული სანქციების წინაშე. Ამაზე საუბარი მას შემდეგ დაიწყო, რაც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პრესპიკერმა ნედ პრაისმა განცხადება გააკეთა. Პრაისის თქმით, საქართველოს მეგობარი ამერიკა არ გამორიცხავს მათ შორის სანქციებსაც, თუ კი ამის აუცილებლობა დადგება. Მანამ კი ჩვენს ქვეყანას განსაკუთრებით აკვირდებიან. We remind Georgia's leaders. ჩვენ გვაქვს რამდენიმე ინსტრუმენტი, რათა პასუხისმგებლობა დავაკისროთ მათ, ვინც პასუხისმგებელია ადამიანის უფლებების დარღვევაზე, ძალადობაზე მსოფლიოში. Санкции ერთ-ერთი ასეთი ინსტრუმენტია. Როგორც იცით, санкციებზე წინასწარ არ ვსაუბრობთ. Ვიდრე არ შემოვიღებთ, მაგრამ ვითარებას თვალს დიდი ყურადღებით ვადევნებთ. Გვინდა დავინახოთ, რომ მომხდარზე პასუხისმგებელი პირები საქართველოში პასუხსაგებენ. ამერიკაში გაკეთებული განცხადების შემდეგ ქართულ პოლიტიკურ წრეებში санкციების თემაზე საუბრები დაიწყო. Opozitsia miichnebs kveqnis premieri da shinaga sakmeta ministrebma momxtar movlenebze politikuri pasukhismgebloba unda aigon. Tsinaagmdeg shemtkhobashi situatsia sheizleba ikamde mivides, rom dasamuri sanktsiebis datseba gaxdes autsilebeli. Ertebuli shtatebis sakhamtsipo departament ukve ghiat alaparakdna shesazlo sanktsiebze da chven vitsit ro sanktsiebi თუ რეალური არ არის, ამაზე ხმამაღლა არ საუბრობენ. Და რახან ხმამაღლა საუბარი დაიწყეს უკვე სანქციებზე და სიტყვა სანქციები გაისმა. ესე იგი ძალიან სერიოზულად არის საქმე. Ამ პასუხისმგებლობას ქართული ოცნება ვერ გაექცევა. Შესაბამისად, აი ამაზე იყო ზუსტად მინიშნება, რომ ჩვენ გვაქვს სახელმწიფო იმისთვის, რომ ყოველთვის და ყველგან და ნებისმიერ ვითარებაში უნდა ავლენდეს სახელმწიფოებრივ მიდგომებს. Რაც ვერ ნახეთ ხუთულს. Მართველი გუნდის დეპუტატებმა ნედ პრაისის განცხადებაში სანქციების შესაძლო დაწესების ტექსტი ვერ მოიკითხეს. ქართულ ოცნებაში მიიჩნევენ, რომ დასავლეთი საქართველოს მხარდაჭერას, მათ შორის ფინანსურ დახმარებას გააგრძელებს. Ამას არანაირი კომენტარი იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი გამოიყენებენ რაიმე სახის სანქციებს ქართული ოფიციალური პირების მიმართ, რა თქმა უნდა არ უსაუბრია. Და მეორე, გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი იყო ის, რომ მან თქვა, რომ ყველა ვინც არის დამნაშავე ძალადობაში უნდა დაისაჯოს. Როდესაც ამ სანქციებზე საუბარი, ამ სასჯელზე საუბარი, უნდა ვიცოდეთ, რომ საქართველოს მთავრობა არის პირველი, ვინც დასჯის იმათ, ვინც დანაშაული ჩაიდინა. Სანქციებზე პრაქტიკულად საუბარი არ ყოფილა იქ, უნდა თქვა ადამიანმა გარკვევით, რომ მე მგონი ასეთ შემთხვევაში აქ წინასწარ საუბრისგან საერთოდ თავი შეიკავა, იგივე შეიძლება ითქვას პრემიერ-მინისტრის გადადგომა, არ გადადგომის საკითხთან დაკავშირებით. საქართველოში 5-6 ივლისს მომხდარი ძალადობის შემდეგ დასავლეთიდან კრიტიკის, სამძიმრისა და რჩევების ნაკადი წამოვიდა. გაკეთებული განცხადებები იმაზე მიუთითებს, რომ ევროკავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს და აქ არსებულ პოლიტიკურ თუ საზოგადოებრივ პროცესებს განსაკუთრებით აკვირდება. Რას გადაწყვეტს დასავლეთი ჩვენს ქვეყანაში გამვითარებულ პროცესებზე იქნება დამოკიდებული. ალეკო კვეტაძე, ევრონიუს, ჯორჯია.